იეთავაძე ვიტალი დარასელია ზაურს ვანაძე თენგიზ ულაქველიძე ვლადიმერ გუსევი დავით ტიპიანი და რამა შენგელია სწორედ რამა შენგელიამ გადაწოდა დავით ტიპიანს და დაიწყო ეს მატჩი სტუმართა გუნდის უფროსი მწვრთნელი გახლავთ ვასლავ ეჟეკი ხოლო მისი თანაშემწე კლემენს ვესტერჰოფი თბილისი დინამოსთან გუნდის უფროსი მწვრთნელი საქართველოს დამსახურებული მწვრთნელი სპორტის ოსტატი ნოდარ ახალკაცი გუნდის უფროსი საქართველოს დამსახურებული მწვრთნელი სპორტის ოსტავა კარგად გათამაშებული ფულაკოლიძესთან შენგელია მარჯვენა ფრთაზე მარჯვენა ფრთიდან კუთხურს შემოასწრიან თბილისს შეტყველება შემდეგ ისევ თბილისელი ფეხბურთელები თავაზეებს ბურთისათვის თამაშგარი მდგომარეობა აღნიშნა საჭმა ლავ შენგელი აღმოჩნდა გაშვილი სევტიფიანი ლავ თამაშგარემ მდგომარეობა ფურთი მართალი აღმოჩნდა ჰოლანდიელთა გუნდის კარის ფადეში მაგრამ ეს გოლი არ იფლება რადგან დარტყმამდე აღინიშნა თამაშგარემ დარასელია შეიძლება დარტყმა დარტყმა და შეხვედრის მე-18 წუთზე სტუმართა გუნდის კარი გადაურჩა აშკარა გოლს. აი ნახ. იტალი დარასელია, ეს კი უფრო ჭიდაობას გავდა ვიდრე ფეხბურთს. ტიპიანი, კოსტავა მარჯვნივ. საფეხბურთო მდგომარეობა თავი დარტყმა თავაზისა. ახლო მანძილიდან. და წინ შენგელია მარცხნივ მარჯვნივ გუცაევი. კარგი თამაშია თბილისელები. გუცაევი თამაშგარი მდგომარეობაში იმყოფებოდა, სწორად მოიქცა ახლა კოსტავა რომ არ გადააწოდა. სვანაძე. გუცაევი. თავი დაწმა. არის. თენგიზ სულაქველიძე. მოხდა შეხვედრის 24 წუთზე ნახეთ განმეორებით უცემა ჩამოაწოდა მაღალ ნახტომში თენგიზ სულაქველიძემ ზუსტად დაარტყა თავი და ანგარიში გახდა 1-0 ეს ბურთი გაიტანა თბილისელთან მერვე ნომერმა თენგიზ სულაქველიძემ უცევი სულაქველიძე და ფეინორდის გუნდის კარის ბატე 1-0 მეორე ბურთია რომელიც მიმდინარე საფეხბურთო სეზონში თენგიზ სულაქველიძემ გაიტანა მეტოქე დაკარში ტიპიანი წინ დარასელი ანიშნებდა რომ თავისუფალი იყო ტიპიანი ხინჩაგაშვილი შენგელია ჩება მეკარსა პირისთვის ახლა მდგომარეობა დარტყმა სარიელი კარიდან გამოაქვს ჰოლანდიელ ფეხბურთელებს ბურთი. კიდევ ერთხელ გადაურჩა ფეინორდის გუნდის კარი გოლს თამაშობს თავაძე. გუცაევი შემდეგ თავით გამოაქვს ბოვენ დარტმა. და თამაშგარი მდგომარეობა აღნიშნა თამაშ საჩმა. მაგრამ რა ხდება? ერთ-ერთი ჰოლანდიელი ფეხბურთელი საკუთარ კარში წაიქცა, როგორც ჩანს, რაღაც ითქინა. და საჯი ზიამართული ხელით ანიშნებს, რომ დაინიშნა თავისუფალი დარტყმა. ეს ის საკლუბო გუნდია, ალბათ 11-ის. მეტყვა ხედავთ ელექტრო დაბლოს.
ერთის ნოლის მოხმელის მიერ დიდი ფუნტი შეხოდრის 23 წუთი. დიახ, ფეინორდი თავისი ქვეყნის 11 გზის ჩემპიონია. ფეინორდი ევროპის ჩემპიონთა თასის, აგრეთვე უეფას თასის, სუპერთასისა და საკონტინენტთაშორისო თასის მფლობელი გახლავთ. ბურთან რენე ნოტენი და მე-15 ნომერი იან ვან დეისენი გახლავთ. თუ რომელი დაარტყამს ამას ახლავე შევიდა. თამაშობს კარგად. მეკარესთან უხეში თამაშისათვის ჯარიმდებიან ჰოლანდიელი ფეხბურთელები. საჯიც სწორედ ამიტომ მიიჭრა ჯიქურ იქ, სადაც ეს ყველაფერი მოხდა. სიტყვიერი შენიშვნები დაარიგა ჰოლანდიელი ასევე თბილისელი ფეხბურთელების მიმართ. თამაშობს დავით ლუფიანი. თქვენ ნახავთ განმეორებით, თუ როგორ მოხდა ყველაფერი. უხეშად ითამაშეს ჰოლანდიელებმა. ხუთი მართალია აღმოჩნდა თბილისელთა გუნდის გარეთ. დასახმარებული მდგომარეობა დარტყმა არის. ვლადიმერ გუცაევი ამ გატანილი გოლის ავტორი, რომლის თავის მეგობრების გარემოცვაში აღმოჩნდა სულამდე მე წამის განმავლობაში. ინციდენტის შემდეგ ძალზე სწრაფად გაიტანეს გოლი თბილისელებმა. მარჯვენა ფრთიდან ჩამოაწოდეს მეკარის საჯარიმო წინახასთან და აქ ვლადიმერ გუცაევი, რომელსაც ხედავთ თქვენს ეკრანებზე, ართუ ისე იოლი მდგომარეობიდან აგზავნის ბურთს ჰოლანდიელთა გუნდის კარის ბადეში. 2-0 მატჩის 31 წუთი. ბურთი კი გატანილია 21 წუთზე. თამაშების პირველი ნახევარფინალური მატჩი თბილისის დინამო და როტერდამის ფეინორდი. ასეთი რანგის მატჩი დინამო სტადიონზე ჩვენი დამოელების მონაწილეობით ჯერ არ ჩატარებულა, ამიტომ ინტერესი ამ მატჩისადმი ფრიად და ფრიად დიდია. სწრაფად რამას შენგელიას აიხედავთ, მას მარჯვენა ფრთიდან მიიწევს წინ, გადახვეთა ცენტრალური ხაზი, გადავიდა სტუმართან ნახევარზე, ოდნავ შეჩერდა, შეანელა ტემპი. იქვე ახლოს არის გუცაევი, მიუღორა მას ბურთი, თვითონ საჯარიმო მოედნის წინახაზისაკენ გადაინაცვლა ვლადიმერ გუცაევი. რამდენიმე ცრუ მოძრაობა და კარგა ბურთი. სტუმრებმა შეხვედრის პირველი ნახევარი თუ ახლა სახებად მდგომარეობა, მაგრამ არა გვერდით, რომ საჯმა შემართა ალამი, ნიშანი იმისა, რომ ვლადიმერ გუცაევი თამაშგარი მდგომარეობაში იმყოფებოდა. მართლაც მსაჯების შესახებ მსაჯი მინდორზე მთავარი არბიტრი ერიკ ფრის ნიქსონი და ეხმარებიან მას ჟოლ იოჰანსონი და ინგემარ იოჰანსონი, შვეცია. დამსმელებიც უკან იხევდნენ ნახევარმცველთა და დამცველთა დასახმარებლად. განსაკუთრებით უნდა აღვნიშნო შეხვედრის პირველ ტაიმში, პირველი 45 წუთის განმავლობაში საუცხო მსაჯობა შვეციელ მსაჯთან. არც ერთი უხეშობა, არც ერთი წესის დარღვევა მათ ყურადღებიდან არ გამოყარვიათ. მართალია ხშირად ჰქონდა ჯარიმებს ადგილი, მაგრამ ეს უფრო იმით იყო გამოწვეული, რომ თბილისელები ძალზე აშკარად სჯაბნიდნენ და სჯობნიდნენ თავიანთ მოწინააღმდეგეებს ტექნიკურად. ცდელი იყო მათი შეჩერება გუცაევის და რასელიას ეფიანის და სხვათა. შედევა დინამოელებისა დავით ხიფიანი სულაკველიძე. კარგად შევიდა საჯარიმოზე, შეიძლება დარტყმა, დარტყმა! შვენი ვრათი თამაშა ტენგის უკაკველიძემ. უატყუა ორი მცველი, წინ გამოსული მეკარე ჯობ ჰილეც და ანგარიში სამამდე გაზარდა. ეს ამბავიც შეხვედრის 52 წუთზე მოხდა. ეხლა სტუმრი ცვლიან ფეხბურთელს, პეტურსონის თოვებს. მინდორს მის ნაცვლად შემოდის დე ლუივი. იყო თბილისელთა საჯარიმო მოედანზე, მაგრამ იქ
მწერალ ჯებირად დგანან ჩივაძე და ხინჩაგაშვილი. ეხლა თბილისელთა შეტევა, აი ჩივაძე, აი სორაბურთი, დაარტყა კიდევაც ძალზე ძლიერი. მეღარე ზუსტად მიუხვდა მიმართულებას. ათი წუთი გავიდა, 3:0-ია. 3:0 გუცაევი აწვდის კუთხურს. მოკლე გამორბენი ჩაატოდა საჭირო მოედანზე და თავის ცდილობას შეწყვილა ბურთს. სვანაძე ვერ შეძლო, შემდეგ ტარასელიას ძლიერი დარტყმა და კიდევ კუთხური. ჯობ ჰილე თავგანწირული ნახტომით იგერიებს ბურთს. გაითამაშეს ამჯერად თბილისელი. მაი განმეორებით ნახეთ თქვენ ეს მომენტი, ტარასელიას ძლიერი დარტყმის, ძლიერ დარტყმული ბურთი. ისევ სახიფათო მდგომარეობა. უტევენ თბილისელები. ექვსმა შვიდმა ჰოლანდიელმა მოიღარა თავი თბილისელთა საჯარო მოედანზე. 100-ზე აკარტან გამორბის. გაბელია ხელით იგერიებს ბურთს. სახიფათო მდგომარეობა. დარტყმა. ეს ვეისტეკერსი. ნირსონი იწევს წინ მარცხნივ გაგზავნა ბურთი. გუცევია მიიღო გუცევმა. ამუშავა. ძრაობა გაექცა ერთს, შემდეგ მეორე, შევიდა საჯარო მოედანზე. აქციეს და მსაჯი. შანსი ძლევა მსაჯი. ჯარიმა. აი ხედავთ. თავისუფალი საჯარიმო დანიშნა მსაჯმა ერიხ ფრის ნიქსონმა. როგორც ჩანს, ეს ამბავი არ იყო იმ კატეგორიის დანაშაული, რისაც 11 მეტრიანი ინიშნება ხოლმე. დარ ხიზანიშვილი მე-17 ნომრით შემოვიდა მოედანზე თენგის სულაკველიძის ნაცვლად. თბილისელები კი საჯარიმოს დასარტყმელად ემზადებიან. სტუმრებმა აღმართეს ცოცხალი კედელი, ტიფიანია ბურთთან ახლოს. ვინ დაარტყავს? პროსორეთ ვის გაუგორებს დათო ბურთს. გაუგორა ჩივაძემ, დარტყა ძლიერა! და არა ზუსტად. ახლა ჩინებულად ითამაშა რამა შენგელია, იგი მიიწევს წინ, შევიდა საჯარო მოედანზე, ცრუ მოძრაობა. დააყოვნა ზედმეტად, დააყოვნა რაც მას არ შვევია და დახკარგა კიდევაც აშკარა. კიდევ ერთი ცვლილება თბილისელთა რიგებში. რამას შენგელია, მე მოგახსენოთ, რომ დაგწევის შემდეგ მას გაუჭირდა წამოწყობა, სწავებს ინდორს. ჟვანია შემოვიდა მის ნაცვლად. თბილისელები უტყავენ საჯარიმოს. საჯარო მისანიშანი პირმა შედივრად გაათამაშა ბურთი. ბურთს ხინჩაგაშვილი თავაძე თავად ტინჯად მიეწევს წინ, შემდეგ ძლიერად გზავნის მოედანზე. იქ შვანია ეუფლება ბურთს, შვენივრად დაამუშავა, გადაწოდა სვანაძე. სვანაძე საჯარიმო მოედანზეა, გამოვიდა საჯარიმო მოედანზე, შემდეგ აწყდის გუცაევ, შეიძლება დარტყმა, დარტყმა! მაგრამ საჯმა, რა თქმა უნდა, ეს გოლი არ ჩათვალა. აი ხედავთ მას, ამართულს დელი. შემდეგ ვან დეისენი თამაშობს, აქეთ მარცხნა ფრთაზე გადმოიტანეს თამაში. ბატონ მდგომარეობა, ბურთი ხვდება თბილისელთა ძელს, ხარის ძელს. ეხლა სწრაფად შეუტიეს სტუმრებმა თბილისელთა გარს. საგებატონ მდგომარეობა, აბელია თამაშობს ჩინებულად. შემდეგ კოსტავა თავგანწირვით. ეს ვერ მიულენია, რომელიც ირთვის ეხლა ბურთი თბილისელთა საჯარო მოედანზე. შემდეგ ცდილობდა მაინ ჩაეწოდებინა, მაგრამ მოწოდების სიმაღლეზეა თბილისელთა მეკარე თარგაბელია. ეს კი ზაურ სვანაძეა. ჟვანია.